Unde s-a numit ce mă lama zebă de ce mă cargă Ce mă mșoni e ribă? O la mșoni e ribă hat? Dres ce încă vacă de ducă așa, tu mă zis că de moment de dres să roi le mă neadav. Mă trebuie să gogoibă, da brunde bătoară. Vins, naci hubaria e hla. Vins e chuba. Tavis partners, vins e hla, arici, srai, kneba. Dabrundeba, dar dabrundeba, et steba toara, nahar se paruli, da prin nas gogoebo, da prin nas libicebo. Dabrundeba toara partnere, usmin. Ide ertfel gaptfilet, sajaro aiz gashla, amitom, akidan tkven, aris zogdir sajaro gashla, mushaops, asi procentet, aris, ai umravlishent hovashe, metunat mi coarce mi colege bez coroba, dam ca sa ma cine bulimet. Este tarologe, bine, vin să hla, nu, mi se sifțe și mi-e da oprinau. Tkven, ce mi sifțe și da oprinau, vin ce mă prindit, da, vin spirul ce mă prinda. Tkven, salte, mă găsau, mi-e bet, mi-e cu Valentina Barbacadze, mi-e var carmul, tara numerologe, psihologe, energopracticose, varu pro rusul inovani, argadu cu irdet, da, ce mi-ar fi bine de ales rusul inovani, link e bine de video scoș, ce gizliat nahot. Da, amitom, ruca și mod de hart hod, de dragața se ruca cu atrezonir de baho, ai gat, ghidevați că obne bit are zug de rusite momente, ai da ușu de hla, cu atrezonir de ho, meri ce în șlit, mi de scoate hla, mi pozitiv urat min de garnit, od când imit o rom, sam arom, ușa obs rogor, razăți când ipicrop, tu picrop, cudze, mohteba cude. Tu argze picrop, dacă gera troisc arge mohteba, auțelebat mohteba, amitom, ara risaci romie, ca dar sunt nebuli, dar sunt nebuli chiar azi, pur și simplu, uite, roța Adamian, se uite pe cașla, ho, ai odna vera rața cudi ruga movidis, ai im cudzi, merea că te bine accent, da magaze picrobe, ne ahoi, ne ahoi, ne ahoi, da se tizi, da, merea cudi hteba. Amitom, ovotul smem stilul pe Damien Zganvac, o imine pozitiv urze, imaze i picrus, tu rad cum unde ha tu are situația rog, se o ahar da brunde, da ahar ceric de bete, ha rad cum unde mi-a sar da gimala, magram, tu are să se te momente biru, da ușuat, e ha ce nu sniz, risti se are să se partneri, pentru ce nu hovici, te hlavința ce nu dănu cu are sulici, tu în roce nu suri bez doneze mușa optac, ho. Da, sulebis doneze, sus fada nici nu leba ax, nebis mer partners, nebis mer situația, imitorom suli movi de ax, imisatis rugan vitardes, imisatis rugai zardes, da, urtirtuba, arari, arcerti șemt hovete, suhvela, pirovneba, vins șemodis, tkvens horebașe, aris sabedo, araris aravin, șemosule ise, rujzahe naicemi bedi vinaris. Vins ce mă vede, ai emoțiunul moment și are să scăni bedi, într-o mă vede, imi se atvis rom, tu în an ragața ghest avlat, an gagezar, nu, tu în gazăr, gazăr distuis, ho, an tu în ganvitare bistuis, anu, даже из уртертове беру сада сай цану кидуру сем дгомареове бе да токсикурებს რო უძახენ და ასე შემდეგ იქაც ამას აქ ყველაფერს ახსნა მაგალითად матриცასთან ერთად როცა ვაკეტებ გაშლას იმიტომ მიყვარს матриცა თუ არის რა არის ინს პირველად შემოვიდა მაგ მე მაგაზე ვიდეო პირველ მთავარ გვერდზე ნახოთ ახლა რა ახსნი მაგას რატო ვაკეტებ იმიტომ რომ არის ზოგი ისეთი პროგრამები მაგალითად მაგას ქვია ძალადობა მაგალითად ერთ-ერთი ხო ეს იმას ნიშნავს რომ სული თვითონ წინა ცხოვრებაში აკეთებს აი ძალადობა ძალადობას და უже ფსიქოლოგიურად მორალურად ფიზიკურად შეიძლება იყოს ისეთი სასტიკი რომ ეხლა ამ ცხოვრებაში მოლაპარაკება აქვს იმ ადამიანებთან, ეხა უბრალო ენით გიხსნით, ჩემ მამა და აი ძალიან უბრალო ენით რომ გაიგოთ, რომ კარმა რა არის, რაც ჩვენ ცუდი გავაკეთეთ სიტყვაზე წინა ცხოვრებაში, ეხლა ამაზე უნდა ვიმუშაოთ, ხო? მე გავაკეთე ცუდი, ეხლა ეს ადამიანი ვინ შემოვიდა თუ მექცევა მე ცუდად, ესე იგი უნდა დავფიქრდე რა უნდა ვისწავლო, ანუ ამ შემთხვევაში ეხლა და უже უნდა ისწავლო თქვა ეხლა სიმშვიდეს ყველანაირად უნდა ეცადოთ რომ ეს თქვენი ემოციები ეს თქვენი გრძნობები დაუშვოთ ახლა გააკონტროლოთ ხო ხდებით ნუ ახლა ყველა პროგრამასა და იმიტომ მიყვარს ხოლმე გაშლას რომ ვაკეთებ
ყოველთვის დიაგნოსტიკას დიაგნოსტიკასთან ერთად მატრიცის დიაგნოსტიკასთან ერთად უფრო კარგად გლიხსნის რა, რატომ ეს ადამიანი, რომელიც ჩემ ცხოვრებაში არის ახლა, აი ასე მექცევა, ან რისთვის არის ეს, ან რატო ერთი და იგივე ხდება ჩვენს ურთიერთობაზე, რატომ ჩხუბობთ ჩვენ ერთი და იგივეზე. Და არასოდეს არ უნდა უყურო იმას, რომ აი იმისი ბრალია, ჩემი პარტნიორის ბრალია, რომ ასე იქცევა. ყოველთვის უნდა ეცადოთ თქვენ, იფიქროთ თქვენზე, მე რისთვის მომცეს ეს ადამიანი, მე რა უნდა ვისწავლო, მე ჩემზე რაზე უნდა ვიმუშაო ახლა ამ სიტუაციაში, როცა ეს ადამიანი დაუშვათ ასე იქცევა, ხო, სიტყვაზე. აი ეგეთი მომენტი ხარ, რა თქმა უნდა, არავინ ჩვენთაგანი არ თქოს, რომ ვაიმე ასე ისე კარგად მექცევა, ისე კარგად მექცევა, რომ აი ღმერთო მიშველით, რატომ იქცევა ასე კარგად, რა დავაშავე, ხო? ყვარი თქვით მაგას, რა თქმა უნდა, ხა თუ კარგად გექცევა პიროვნება და კარგი ტკბილი ურთიერთობა გაქვს, ესე იგი მონათესავი სულები ხარ და ერთმანეთისთვის ხართ იმისათვის ეს ურთიერთობა შექმნილი, რომ დაეხმაროთ უფრო მეტად. მაგრამ თბილად ეხმარებით ერთმანეთს. თუ არის დაუშვათ ახლა ურთიერთობა ცოტა სასტიკი, ასე ვთქვათ, ეს არის უფრო კარმული თემა, როცა კარმული პარტნიორია და კარმული პარტნიორი ყოველთვის უფრო მწარეთ მიდის. მაგრამ ეს მომენტი, როცა არის დაუშვათ ახლა თქვენ დაშორდეთ, ეს დაშორების მომენტიც გეძლება თქვენ იმისათვის, რომ თქვენ იმუშაოთ თქვენს თავზე და არა იმის თავზე. როგორც თუ დაუშვათ ახლა, როგორ უნდა იმუშაო, გარკვიეთ ხა, წაიკითხეთ რამე, ნახეთ, კაროც ძალიან ძალიან კაი რამეა ხა. ეს არ არის იმ არ მიყვარს ხოლმე, რომ ეძახოთ მკითხაობ, არ მკითხაობ, მკითხულობ. მკითხულობ მე რა ხდება. აი ეს თუ სხვა რაღაცა, მკითხაობა ეს არის სავარაუდო რაღაცები და ეს მკითხავები მაგას მკითხაობენ. ტაროლოგები მკითხულობენ, ინფორმაციას იღებენ ტაროსგან, რომ ზუსტი სწორი პასუხი მოგცეთ თქვენ ზუსტ შეკითხვაზე. Так, всё, მე წავედი ცოტა შორს. Будет ახლა сигнификация გავაკეთო, რა ხდება ახლა თქვენს წყვილში, რა წყვილი მოვიდა ჩვენთან, ნახოთ. დღეს. Так, ნახოთ, ეს არის აგეთ გოგოს ენერგია. ახლა აქ ბიჭი, მოცემულ მომენტში ჩვენ ახლა აქ არ ხსნით იმედ მთლიან და ხასიათებას, ხო? Раз пикрут თქვენს პარტნიორზე, раз გრძნობთ თქვენი პარტნიორი თქვენზე, раз пикрупс, раз გრძნობს და რა ხდება ახლა თქვენს შორის და მე როგორ ნახოთ შემდეგი შეკითხვა. Ну, ახლა აქ კი ბატონო, აქ არის ან მანძილი, ან რაღაცა ისეთი манипуляция შეიძლება მოხდა, თუ ყოველ შემთხვევაში აქ შეიძლება ჩაიკეთეთ თქვენ, რომ თქვენ თქვენი აზრი გაგყოლას, მაგრამ აქ უნდა ისწავლოთ, გაიგეთ, რაღაცა სხვანაირად უნდა იყოს სიტუაცია, და რომ გეუბნება, რომ სწორედ ავირჩიე თემაზე, იმ თემაზე, რა თემაზეც მთხოვეთ, ხო? მოდით ახლა ვნახოთ გოკოს ენერგია. Ну, აქ არის, აჰა, король жезлов, ну, აქ არის როგორი მომენტი, ან თქვენ ფიქრობთ კიდევაც, რაც გეუბნებით იმ თქვენს პარტნიორზე, რო დაუშვათ რატომ ასე მოიქცა, რატომ ასე გააკეთა, რატომ ეს, ან თქვენ ხართ კაცის ენერგიებში, რომ აი არის ზოგჯერ, რომ მე დაუმტკიცებ, მე გავაკეთებ ისე, როგორც მე ვთვლი საჭიროდ, ისე იქნება, ან მე როგორც მინდა, ან სხვანაირად, არა, ან ცოტა გაჯიუტება არის აი, გაიგეთ, როცა ქალი გადადის კაცის ენერგიებში, ეს არ არის სწორი, იმიტომ რომ აქ უკვე სიბრძნე იკარგება. აქ უკვე მიდის ისე რომ აი ისეთი ჟესტკა ენერგია რა, ასე თქვათ, რომ ძალიან ესეთი ცოტა რთული ენერგიები მოდის, გაიგეთ, როცა ასეთ მდგომარეობაში ფიქრობთ რა, ან ფიქრობთ იმაზე, დაუშვათ თქვენს მამაკაცზე, რატომ ესე მოიქცა. აქ ეგეთი მომენტი შეიძლება იყოს. რას ფიქრობთ თქვენ? ფიქრობ აი ზუსტად რა, აი ახლა ამ შემთხვევაში მე შემიძლია გითხრათ, რომ თქვენ ახლა ცოტა ეს რო იყოს კაცის პოზიცია, სხვანაირად წაგიკითხავთ, მაგრამ ახლა ქალის ენერგიებში ახლა არას ნიშნავს, რომ მე მაინც იმას ვიზავ, რაც მე მინდა, მე მაინც ჩემს პოზიციას დავამტკიცებ, მე მაინც, ანუ აქ არის სუფთა აი ისეთი მომენტი, როცა ქალი არის როგორ პოზიციაზე, რომ არა მე ვარ მართალი, არა მე იქნება ისე როგორც მე მინდა, ან იქნება როგორც მე მინდა, ან არანაირად, ხო? მე მაინ აი ეგეთი, ну, გოგოებო, ცოტა არასწორი პოზიცია იცოდეთ რა. გრძნობაში ამ დროს ადამიანი გიყვართ, ხო? ამ დროს გრძნობა არის მშვენიერ თბილი და კარგი. გაიგეთ, რომ ხა გრძნობა გაქვს, მაგრამ ხართ აქ როგორ აი ჯუტის პოზიციაზე დგას, აქ ხარ შემიძლია გითხრათ მართლა,
რომ იმის მიუხედავად, რომ მე მაინც ისე იქნება, როგორც მე მინდა. აი ეგეთი პოზიცია ქალს ახლა აქ. კაი. ანუ აი ამ შემთხვევაში მე ვეთქოდი, რომ ჯერ მე აქ ვერ ხვდები, რომ ადამიანი სწავლობს რამეს, იმიტომ რომ როცა შენ ესეთ ენერგიებში შედიხარ და ესე იგი შენ არ ახარ მზად, ისწავლეთ, ყველა ხო გეუბნებით, მე არასოდეს ყველა არაფერს არ ლაპარაკობ წინათ, როცა გეუბნებით ამდენი რამე რო გითხარით, იმიტომ რომ რო შევდებარ უკვე სივრცეში, უკვე თემის სივრცეში, უკვე მოდის მაღალი ძალები მაძლევენ უკვე ინფორმაციას, რომელიც უნდა გადმოგცეთ თქვენ. ხო და ამიტომ არის ეგ სიტუაცია, რომ აი აქ ცოტა ჯიუტური თემა. გრძნობა აქვს, თბილი გრძნობა აქვს ძალიან, მაგრამ არ მე ჩემი უნდა გადავამტკიცო. აი ეგეთი რაღაც კაცი ნახოთ ახლა რა მდგომარეობაში. აი კაცი არის ეს რაკო ის ფიქრობს, რომ უსამართლობა. აი აქ არის ორი ჯიუტი. ამ შემთხვევაში შემიძლია ვთქვა, ეს თავის ამტკიცებს, გაიგეთ? არა, უნდა იყოს სამართალი. სამართალს ეძებს, სიმართლეს სამართალს რა ვიცი მე ეძებს, გაიგეთ? იმას, რომ უნდა მოხდეს ისე, როგორც მე მინდა. აიგაც, აბა მოიცადე ნახო რას ფიქრობს. მაგრამ აჰა, ამასაც უყვარს, გამარჯობა თქვენი, მაგრამ არის აჰა, ქალის ენერგიაში ეს დგას. ხო, რაზე ფიქრობს? ეს ფიქრობს რას? უსამართლოდ, აი ორივეს უყვართ ერთმანეთს, ნახეთ, ეს ამას გრძნობაზე, ამას ფიქრებზე, ხო, ემოციებში. აქ შეიძლება როგორი მომენტი კიდე იყოს, იცით? შეიძლება ეს ადამიანი შევიდა ისეთ ემოციაში, მეც ერთმანეთს. კი, სტრესული უფრო უნდა მეთქვა ზუსტად. აქ არის როგორი თემა, იცით? ეს დადგა თავის პოზიციაზე, გოგო დგას თავის პოზიციაზე, არავითარ შემთხვევაში მე როგორც თქვი ისე მოხდება. ბიჭი დგას და იძახოს, უსამართლობა ხდება, მე მინდა რომ იყოს, ანუ არ უსამართლოდ მექცევა, მიიღო რაღაცა სტრესი და რას გრძნობს? გრძნობს, რომ თქვენ ახლა აი ნახეთ, კარალევა კუპკავ, ხო? ანუ მიყვარს ეს ქალი, მაინც მიყვარს, ყველანაირად მიყვარს, მაგრამ ეხლა უსამართლოდ მექცევა. გაიგეთ? გრძნობა აქვს თქვენს მიმართ, რა თქმა უნდა, გრძნობა აქვს, მაგრამ განიცდის, ძალიან დიდ სტრესში არის ეს ადამიანი. ამ დროს ახლა აქ არის როგორი სიტუაცია, ახლა ორივეს უნდათ ერთმანეთთან ყოფნა, მაგრამ რაღაცნაირად აი ცოტა სიჯიუტის ხედავ მე, გიბატონა, რა ხდება თქვენს შორის და ნუ ყოველ შემთხვევაში არც ერთი სიტუაცია, როგორც მე თქვენ გითხარით, არ ხდება იმისათვის, რომ აი ის ტყვია უბრალოდ. აქ იმენა იმისათვის, რომ ცოტა რაღაცა აი შეიცვალოს თქვენი სიტუაცია. აქ უკვე მაღალი ძალები ერთობიან და ანუ თუ დაუშვათ ახლა აი რაღაცა უნდა გასწავლოს თითქოს, გაიგეთ? ანუ რა თქმა უნდა ახლა ეს აქსიომა უკვე რომ რაღაცა უნდა გასწავლონ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში აი რომ შეიცვალოს, წინსვლა ქონდეს ურთიერთობას, გაიგეთ? იმიტომ რომ აი იმიტომ რომ იმიტომ აჰა მეოცარკანი ახლა იმიტომ რომ უნდა შეიცვალოს, ცვლილება უნდა მოხდეს. აი აქ არის კარმული თემა, აი ყველა ვარიანტში 100%-იანი შემიძლია გითხრათ. ეს არის შეიძლება მონათესავისურებით იყო თქვენ, იმიტომ რომ ერთმანეთს კარგად გრძნობთ, გაიგეთ? კარგად, აი კარგი ინტუიციაც გაქვთ აქა ორივეს. არის ესეთი მომენტი, როცა უკვე თვითონაც ახლა თქვენც არ შეგიძლიათ ამ მამაკაცის გარეშე, ანუ არ ხართ მზად იმისათვის, რომ ეს ურთიერთობა თქვენ და ნუ თქვა დაამთავროთ. არავითარ შემთხვევაში არ აგაქვთ, იმიტომ რომ ეს მონატა გენატრებად უზომოდ ეს ადამიანი და ეს ადამიანიც ახლა არის სტრესულ თემაში რა, იმიტომ რომ უნდა რომ ეს უსამართლობა დამთავრდეს და სამომავლოდ, ანუ როგორ არის ეცეთ, აი აქ შეიძლება დიდი ხანი გრძელდება კიდე რაღაცა ეს ურთიერთობა. დიდი ხანი გრძელდება შეიძლება ეს უსამართლობა და ამას უნდა რომ სამომავლოდ უკვე აღარ იყოს რა ეს გაუგებრობა რა, აღარ მინდა რა უკვე იმ დრო. აქ ახლა პრინციპში ადამიანი ისწის ხარ, აი ხო ხედავ, აღარ მინდა ეს უსამართლობა, აღარ მინდა ეს ნერვიულობა, აღარ მინდა ეს უძილო ღამეები და იმიტომ რომ ამასაც აქ გრძნობა. ну ყოველ შემთხვევაში აქ მიდის მაგარი გაკოთილში ხარ, აი ხო კარმული თემაში ხარ, როგორ იცით, აი ძამაგარში ხლა მიდის პროცესი აქ, სერიოზული თემა და იმიტომ გითხარით თქვენ, როცა შორდებით თქვენ ერთმანეთს,
ეს არის იმისათვის, რომ გაიგოთ რატო და იმიტომ გეუბნებით ხოლმე, უსმინეთ პარტიას, რას გეუბნებათ, რაზეც ბრაზდებით, რაზეც ჯუტდებით, აი იმაზე უნდა იმუშაოთ ერთმანეთს და მეორემაც. არც ერთი სიტუაცია არ ხდება ისეთი, რომ დაუშვოთ ახლა იყოს გაუგებარი, იმიტომ რომ აქ არ იცით ადამიანებს ახლა. კი, წავედი მე, ხო? მე წავედი, სადღაც შეიძლება შორს წავედა ეგ ადამიანი დაუშვოთ ახლა, ხო? ეგ მომენტი შეიძლება იყოს, ან დაგაშორა თქვენ დაუშვოთ რაღაცა მომენტმა. და არ იცის რა გავაკეთო, მაგანაც არ იცის რა იქნება. სამომავლოდ რა მოხდება, არა, იმიტომ რომ კი წავედი, აქ შეიძლება მანძილზე იყოს სხვათა შორის, შეიძლება თქვენი ადამიანი იყოს სადმე წასული დაუშვა, ან შეიძლება ინტერნეტით გაქვთ თქვენ მიმოწერა და დაუშვა, კაი ხანი აღარ გწერი, თქვა გწერ და გწერ და გწერ და მე რაღაცა მოხდა ისეთი უსამართლობა თქვა, ნუ რაღაცა ისეთი გაუგებრობა შეიძლება თქვა და ამ ადამიანს თქვენ მნიშვნელოვანი ქალი ხართ, კი გრძნობა აქვს მაგას, კი ბატონო, მაგრამ რაღაცა შეიძლება ან თქვენ გაჯიუცდეთ აქ რამეზე და ყოველას თქვენ თქვენი სიტუაცია გაქვთ და ეს ადამიანი განიცდის, გაიგეთ, ნუ რაღაცა მიმოწერა არ არის ახლა ამ შემთხვევაში შეიძლება, ნუ ჩვენ ახლა თემაც ეგეთი გვაქვს და კარტიც მაგას გვიდასტურებს, მაგრამ ეგ სიტუაცია თქვენ შორის ახლა მიდის, იმენა უნდა შეიცვალოს, უნდა ისწავლოთ რაღაცა, შეიცვალოს სიტუაცია უნდა, გაიგეთ, ანუ ყველანაირად რაც ხდება ახლა, გიბიძგებს თქვენ იმისკენ, რომ გაიზარდოთ, გაიზარდოთ, ეგეთ რა ხდება. ახლა მოდეთ ნახოთ ჩვენ ასეთი მომენტი შევეკითხებით. მე ინტერესებს მე ასეთი მომენტი, რომ აი რა გაკვეთილს გადიხართ თქვენ აი ამ ურთიერთობაში. აი რა უნდა ის, რა გაკვეთილს, ნუ ეს ასე გავაკეთეთ, ახლა რა გაკვეთილს გადის ამ სიტუაციაში გოგო. და რა გაკვეთილს გადის ამ აი აი ჯახა რაღაცა უნდა შეიცვალოს, უნდა შეიცვალოს. და ისწავლოთ რაღაცა, უნდა გაიზარდოთ ძალიან, ძალიან. და აქ მომდეთ ნახოთ ახლა რა, უნდა ისწავლოს რა, გაკვეთილს გადის გოგო, მაინტერესებს ახლა ამ შემთხვევაში. და რა გაკვეთილს გადის ბიჭი. რა უნდა ისწავლოთ. და ორივე. აი ასე თქვით რა გაკვეთილს გადის. აქ ეგრევე გეუბნებით გოგოსთან არის სიტუაცია როგორი. უნდა შეცვალოთ თქვენი აი მიდგომა ურთიერთობას, გაიგეთ? არ არის ყოველთვის ისე როგორც თქვენ გინდათ, გაიგეთ? არ არის, იმიტომ რომ აი უკვე იცით რა, თქვენ შეიძლება თქვენი საქციელით, აი აქ არის როგორი, იცით? როგორი მომენტი მოდის, რა, რა გაკვეთილი გადის, ანუ ვიცადეთ ერთი წამი, და მაგარი არ განებეგ არის, იმიტომ რა გოგო არის მაგარ დღეში, ძალიან რთული მომენტი არის აქ. მოიცადეთ, რა უნდა შეცვალოს, კიდე აბა დამიდასტურეთ ახლა რაც მომდის. თითქოს როგორ არის, იცით? აი თქვენ ხართ აქ როგორი მომენტი, ქალი რომელიც არის მიჩნეული იმას, რომ აი სიგნიფიკაციაში კიდე წამოვიდა, რომელი არის მიჩნეული იმას, რომ კაცი ყოველთვის აკეთებს იმას, რაც მას უნდა, ანუ მის ჭკუაზე დადეს, გაიგეთ? ანუ მე შემიძლია ესეთი მაგარი გოგო ვარ, რომ მე ნებისმიერი კაცს, ვინც მომეწონება, გააკეთებს იმას, რაც მე მინდა. აქ ცოტა სხვანაირი ტიპი შევხვდათ, გაიგეთ თქვენ? სხვანაირი ადამიანი შევხვდა და ამიტომ ახლა თქვენ აქ ცოტა ის უნდა ისწავლოთ სხვა რაღაც, სხვა მომენტი მიდის, რა შეიძლება ისე როგორც აი თქვა. ანუ არის როგორი მომენტი, ისეთ შემოძის დაუშვათ პარტნიორი, რომელიც მთლიანად ცვლის თქვენს თქვენში თუნდაც როგორ გითხრათ,
წარმოდგენას კი არა. Ვინც არის მაინც. Ხო, სიყვარულის მიმართ. აჰა, всё. Гап, ага. Ано, всё, тамада. Эсэ ги როგორ არის, იცი? Ано, თქვენ გასწავლის სიყვარულის დაფასებას. Гайгет რა ხდება? Имдро академианс схвата შორეს თითქოს აი მისი სიყვარული არ დააფასეთ. Гайгет რა მოხდა? Гайгет რა მოხდა? Миси, აი, მისი სიყვარული არ დააფასეთ. Ну ესე აქ დავდე, იმიტომ რომ მაგის სიგნიფიკაცია იყო, იტყობა იმიტომ დავდე. გაიგეთ რა ხდება? Ано უფრო იოლად უყურებდეთ თქვენ. აქ როგორი მომენტი, იცით რომ კიდევ თუ წახვალ წადი. შენზე კარა ახლა თუ დაავშთ მიმეთეს ახლა თუ დაავშთ თქო მიმოწერა ქონათ ინტერნეტში. და დაუჟეთ ადამიანს აღარ მოგწერათ. უშ თუ არა და წადი. ამ დროს თქვენ თუნდაც მოგწონთ ეს ადამიანი. გაიგეთ? იმიტომ რომ ეს ადამიანი ხო მოდის წინა ცხოვრებიდან, ანუ ახლა აქ სულების მოლაპარაკება რა, ანუ ეს ადამიანი შემთხვევითი არ არის. Зацепил, რა რო იტყვენ. Да, მაგრამ თქვენ ახლა ეგეთ წარმოდგენა რო გაქვთ, რომ მე შემიძლია რაც მინდა ის გავაკეთო, თავნება, გაიგეთ ეგეთ ტიპშა ვარ და შემიძლია გავაკეთო როგორც მე მინდა. ამ დროს ეს ადამიანი რო შემოვიდა, ხო, ხო ფიქრობთ, ხო ნერვიულობთ იმაზე და რო წავედი და აღარ გწერთ, ხო? ანუ რა გაკეთილს გადიხართ, უნდა შეცვალო თქვენი მიდგომა. ეგრევე წამოვედა, გაიგეთ? ანუ არ არის საჭირო თქვენ ძალიან მსუბუქად უყურებთ თქვენ ამ ურთიერთობებს, გაიგეთ რა ხდება? ან შეიძლება ძალიან ადვილად შეგიძლიათ ადამიანს უთხრას უკარგად ზანდებოდე, გაიგეთ? ამ დროს ეგრე არ გამოვა, უნდა შეცვალო თქვენ მიდგომა სიყვარულზე, გაიგეთ რა ხდება? ან დააფასოთ ეს სიყვარული რაც მოგცეს თქვენ, ეგაც ერთი მომენტი. თქვენ რადგან რასაც გაძლევენ, თუ თქვენ იგრძენით, რომ კი ბატონო ლამაზიც ხართ, მიზიდველიც ხართ და ასე შემდეგ ხართ, ხო? მაგრამ როცა გაძლევენ ეგეთ გრძნობას, ძლიერს, ხო? მაგაც და მოფრთხილება უნდა. თან თუ ხდები თქვენ, რომ ეს ადამიანი სხვანაირი არის, ანუ სხვანაირად გიზიდავს, სხვანაირად მოგწონს, ხო? შეიძლება არ გავს არავის სხვას დაუშვათ, ხო? Ну, ვინც ყავდათ სიტყვაზე, ან თქვენ რაღაც ესეთი გრძნობა და გეუბლათ, რომელიც არ გქონდათ ადრე დაუშვათ, ხო? მაგრამ მაინც ერთავთ ერთი და იგივე სიმღერას, რა, მაინც ერთი და იგივე სცენარია გაქვთ თქვენ ურთიერთობის, მაინც ფუქიანებთ, მაინც ახლა მე ვარ ის და მე მეას შემი. აი, აქ ცოტა თქვენ გასწავლენ ჭკუას, გაიგე რომ არ არის მასე. არ არის ეგეთი რაღაცა, არა, აქ სერიოზული ტიპაჟი მომიდა, გაიგეთ? ახლა მაღალი არკანით გამოვიდა ეს ადამიანი, აქ არც თქონა რა ხართ ვიღაცა ისეთი შტუჩკა. მაგრამ გეუბნებით რა. კი ბატონო. დორა აი ნახეთ ახლა. დაკტოვებენ, აი თქვენი რა უნდა ისწავლოთ რა, რომ თუ არ გინდა მარტო დარჩე. კი, აი დააფას, აი კაც კაცებს რას უშვებით თქვენ, ხო ხედავთ რა? გულს ტკენთ და რთული სიტუაცია რა. მე მირჩევნია მარტო, აი, ხო თქვენ კიდევაც. მე მირჩევნია მარტო ვიყო, მე მასე ვაკეთებ სულ, მე აი ასე და ასე და არ მივცემ უფლებას რომ აგან გააკეთოს ისე როგორც უნდა. აქ ეს პარტნიორი არის ძალიან კარმული. და ახლა როცა მიდის ახლა იმაში რა ქვია ესე დარკანში როგორც გამოვიდეს პრევიდლივესო, ეს ყოველთვის კარმული თემა არის რა. გაიგეთ? ანუ ეგრევე განახათ, განახათ ჩვენ რომ მე არა ვარ ისეთ და თქვენ ახლა ხო გეუბნებით ახლა რა ქვია. უნდა შეცვალოთ ეს სიტუაცია. თუ არ გინდათ რომ აი ესე მარტო იყოთ რა. თქვენი ქმედება თქვენმა ქმედებამ აი ეგეთ რამე გამო, ანუ როგორც იყო არ შეიძლება. იხდით ხო? მგონი აგიხსენეთ, ხა ვიცადე ყოველ შემთხვევაში მაქსიმალურად. Так, ну ты ხო ნახოთ ბიჭის გაკვეთილი რა არის აქ. ამანაც რა არის, იცით? ამანაც უნდა ისწავლოს სტაბილური ურთიერთობა რა არის, იმიტომ რომ ახლა რა ხდება? რა გაკვეთილს გადას, გაკვეთილს ზუსტად გაკვეთილს გადას, აი ეკვაჩუნებენ ჩვენ, კი? აი თქვენი უფრო მწარე სხვათაშორის, რა ძნელია თქვენთვის, იმიტომ რომ აქ არის ცოტა პარტოვანი პიროვნება მყავს და ცოტა
nu, advila tvershu, magam, ai am sirtul lepši, tko ne ha bevra gatsa smashla istavlet, kra, da pa seba sa cestavlet. A care sunt roguri momente, etc. Gakotilips, stavlops, se da mi ai, gakotilips, zustat ca movi de magisi, unde e stavlops, ra, rom, tu rame mohta, chiar unde gaiexe se greve, unde e mușau sam tema, ze gaiexe trafteba, a chide mac roguri momente. Și e zena hatram de nisameni, și e leba sam cut hadzeri la parache. A și e zeleba, și chide într-o bevrni hart, da, amitom v-am bob audus, o la informație s-a răspundis. Tu da ușua, tkve, conda, gap, urtir, tuba, ara, ert, hel, sam cut hadis, da, tkve, tu su sam cut hadis, ce htebit, e se ghi aia situația unde moi șalos, ar și e leba. Anu, și e leba, tu mohtă tu când s-am cutut și are de matrița și se te programa s-a dat smart la Adamian sufșire tu țes mohtă s-am cutut și de aia a cargam o vaie situație era ar și te spui să cargam o dus imitam tu dau știu să Adamian e țolianie mașina ac situația rugurie ai țit da ima sad tu je GT programa, ak še ili ba ima sad skonde se GT programa. Unda da pasus ođahe, ega če ili ba ili kos. Maga ak roguri situacija, cijet, raz u kurab. A i da tom kad cijet da pirbali iz mudisro, Adamijani tu odnav mohta ragac na irataj argamovi da isi rogoc masu unda, egreve titkus garbis. Ai găsit, ai scoară gătepsezeps, gătepsezeps, rogurg. Magam, aman unde este avosra, unde, chiar unde gaiecțez, unde n-a fost gamosavale. Ai găsit, a cădan. Gamosavale, titcos, unde n-a fost. Am dgomare obi, dar anu, upro. Este ca, capotele, la capotele, capotele, ha. Ano, titkos, arafi saraketeps, gaide, ano, akunda gamuvide savisi komfortuli zonidan adamiani, gaiget, da arunda gavide, ano, ki arunda gaiekces urtiertobidan, gaiget, ra hteba, ai nahat, usamartloba, usamartlot momiksen, isi visi magisi is gamuvide signifikatsia, kho, ano, usamartlot ki, ai egreve, usamartlot mekcevian, arminda, davangrio, egreve, gaiget, tavide, ara. Я он действует облога. Рамдина та царунда и косым ткив не уле. А киде рогори моменты арис киде. Цет рогори тема арис ром. Учирс шелеба амадамианс. Мосула пирвали. Ай пирвали верц арцавал не. Гай гет. Мемир чевне цавиде. Мемир чевне чавеке то. Мемир чевне вихочим тус. Мемир чевне арапири галак это. Zisem tke vne ulat ganiț tis, magram, ai rugur gala, că tu ai mimi, ar mimi, ai să ai câte momente, ai să ai câte acravați să te... Am unde e stavul sro. Pirvali na bici zga câte bă, stundem, tu rog și elibă, că e obnet, tu ai să te tipaje gamude, să e upro împărtovani, ho? Magram, ai ge obne, betro, bici, ma, ai să te ragați sa unde e stavul sro. Ano, irikit, iar unde gau gaiecțe problema, gaieget, pirikit, unde da picăr de ragava că tu isetie, rom, ec situația da lagdes, gaieget, anu, uprocu da brțnula tu ne șefă de situație, gaieget, anu, arari se sirakuia, dar tu li teme bi te gau, tu cam, ok, ai, gau, tu ir tu li teme bi da, gaieget, dar romas da nu iskica. Ano, rachteba, karaleva pentakli, ano, tkoen ura unde istalot, ert pancis da paseba unde istalot, ka eget pasi, pasi tkveni, urtiertobis pasi, ndru karaleva pentakli, kshishin tkoba, šaris upro očakhi, upro kmnis, nu, byta vuhara, byt, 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 hoj, titra, sam kupo sa tskorobli, ragaz, teme byta, e saris, ano, unde istalot, tkoen, imena, rogur unda martut tkveni tskovreba, ano, ak, rogur imomende, erti ari, zan alamaze var, arge var, da, šueni eri var, tu ragaz, ara momicu, ono, su kargav zandebo, da, gaj, ara pasabs,
მეორე არის როგორ რაღაცა სირთული რომ შეხვდა, ხალმა რაღაც ისე არ მოიქცა როგორც მას უნდა. Всё, წავედი. მე ახლა მე სადა მაქვს მაგის თავი რომ ახლა მე დავიწყო აქ დაალაგება და რაღაცა. ამ დროს თქვენ უნდა ისწავლოთ ურთიერთობის და სიყვარულის დაფასება აი აქ. აიგეთ. აი ეს არის თქვენი ამოცანა აქ. Რომ რაღაც გაძლიერს თქვენ, იმიტომ რომ ორივეს აგრძნობა, მაგრამ ძველ სცენარით მუშაობთ ორივე, იმიტომ რომ შეიძლება გქონდეთ ეგეთი მომენტები ადრე, მაგრამ აქ არა. აქ არა, აქ უკვე სიტუაცია სხვანაირი არის. გაიგეთ, სხვანაირი თემა არის, რომ უკვე უნდა იმუშაოთ თქვენ ურთიერთობაზე, უნდა იმუშაოთ, უნდა ისწავლოთ იმენა, როგორ უნდა აშენო და არა დაანგრიო. გაიგეთ, თქვენ ახლა თქვენი ესეთი ხასიათებით აი გოგოშება ანგრეს უწყვეთ, გაიგეთ და მე ზიხარდა ნერვიულობთ. აი, მოდით აბა ნახოთ ახლა ჩვენ ამ ურთიერთობას ექნება თუ არა. Ai შერიგდებიან თუ არა, მოდით ახლა მას გითხავ ტაროს. Იქნება თუ არა შერიგება აქ. Აი, ამ წყვილ შანსი გეძლევა თქვი ბატონო. Იქნება თუ არა აქ შერიგება. Ეს გითხოთ, შერიგდებიან პერიოდი თქვენ თუ აიღოთ, ნუ არ ჩიტის განმავლობაში დაუშვოთ თუნდაც ახლა. Ну, საერთოდ ნახოთ რა. კი. აი აქ არის როგორი ეს კაცმა უნდა იმოქმედოს. კაცი უნდა გამოვიდეს და კაცმა უნდა დაიწყოს აქ უკვე და გოგო უნდა მიიღოს. აქ ექნება შერიგება, მაგრამ აქ რა თქმა უნდა კაცმა უნდა იმოქმედოს. გაიგეთ რა ხდება. და უნდა დააფასოთ თქვენ ეს სიტუაცია და მაშინ მართლა გეუბნებით, აქ არის კარმული თემა ძამწარი, კიდევაც გეუბნებით. იმიტომ რომ ამისთვის ამ კაცეს ეს ძალიან რთულია, იმიტომ რომ ხო გეუბნებით რა სიგნიფიკაციით გამოვიდა. ამისთვის ძალიან რთულია რომ აღიაროს ის მომენტი, რომ აი მე თვითონ უნდა წავედე თქვა დაურეკო, მე თვითონ უნდა მივწერო, მე თვითონ უნდა რაღაცა გავაკეთო. გაიგეთ, ძალიან რთულია ეს ამისთვის და აი თუ მაგ სიყვარულმა უნდა გაიმარჯვეს, კი ბატონო. და გოგომაც უნდა დააფასოს ის, რასაც მაგას აძლევენ. გაიგეთ რა ხდება? დაფასება უნდა ისწავლოთ თქვენ გოგონ. ყველა ვარიანტში. კი. და საუბარი უნდა შედგეს აუცილებლად. აქ ექნება შერიგება აუცილებლად. ეს ადამიანი დაბრუნდება, ყველა ვარიანტში დაბრუნდება ამ ერთობაში. უნდა შედგეს აქ საუბარი, ძალიან სერიოზული საუბარი და აქ გაქვთ თქვენ საშუალება იყოთ ერთად, კარგად, კომფორტულად თუ ორივენი იმუშავებთ თქვენ თავზე. ეხლა მე აქ არ ვიცი, ხო ბევრი რო ხართ ახლა ვის რა გეგმი აქ თქვენ სულებს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში გეუბნებით, მე გითხარით, როგორც აქი იქნება სიხარულიც. აი, კიდე ნახეთ სიგნიფიკაციონი თქვენი ანუ ეს უბრალოდ ეს რა უნდა შეცვალოთ თქვენი სიტუაცია, როგორ იცით, გამოიყენეთ ეს თქვენი კარგი თვისებები სათანადოდ. გამოიყენეთ სათანადოდ, მაგრამ დააფასეთ. შეგიძლიათ გაქვთ მაგისი ძალა, გეძლევათ მაგისი ძალა, რომ თქვენ მართლა რომ გამოიყენოთ თქვენი სილამაზე, სიკოხტავე, სულ ყველაფერი თუ რაც გაქვთ მოცემული, კარგისკენ, აი გოგოს იმუშავეთ თქვენ თავზე, რომ უფრო მეტი სითბო მივცე, უფრო მეტი სიხარული მივცე, უფრო მეტი ანახო ადამიანს, რომ მნიშვნელოვანი, ერთმანეთს ანახოთ, რომ მნიშვნელოვანები ხართ. და მაშინ ყველაფერი შეიცვლება თქვენ ურთიერთობაში. კი, და იქნებით ერთად. მაგრამ აქ ძალიან ძალიან რთული და დიდი სამუშაოა. ორივე აი ხასიათებს უძახე მეგეთ ადამიანს, აი ხასიათები რა. თუ ხასიათი არ ვანახოთ ერთმანეთს, ამანაც უნდა იმუშაოს თავის ხასიათზე. ამ ბატონმაც, იმიტომ რომ აქ არ არის ესეთი ადვილი ადამიანი და ამაში სიყვარულმა უნდა გაიმარჯვოს. გაიგეთ, ყველა ვარიანტში გეუბნებით. კი ბატონო, კი ბატონო და მაშინ გიქნებათ, ანუ უნდა ეს გაბუტვები და რაღაცები არ უნდა იყოს და დაფიქრდეს უნდა კარგად და აი წვილად მოდიხარ თქვენ. გაიგეთ, დრო გჭირდებათ, რომ ამანაც ცოტა მიიღოს სხვანაირად, აი პასუხისმგებლობა აიღოს ამ სიტუაციაზე. მამაკაცმა და გოგომ უნდა იმუშაოს თავის თავზე, რომ ეს თავისი სილამაზე, თავისი სიკოხთავე, თავისი სინაზე, სიხარულში და სიყვარულში უფრო მეტ გრძნობაში, ანუ
arunda zabavdet kuen situatsias pirikit unda siharule miscet gaiget ertvanets ki batono ai es sirtulebi da es gulis tkena ro ar iqos ki batono ai nakhat no machonebel kartebe ra dghesi khart ra dghesi khart ganitsdet nerviulobt ese ge mokret ravitsin ra vse da karge unda imushaot unda imushaot am urtiertobaze ar aris ar sheidzleba ro tkonda ikneba samartalemene ki batono თქვენ ხელშია ყველაფერი. ღმერთი თქვენს გენარე საკარი მომბრუნება ამ პიროვნების. ყველაფერი კარგად იქნება, მთავარია აი ეს სიღარები ურთიერთობაში და ეს მიმოწერა რო გაგდა გოგო აი პროსე ნახეთ როგორი ამპარტოვანი. რაღაცებს აი ნუ არ შეიძლება რა. ისეთ რაღაცებს ერთმანეთს მართმანეთს მიწერეთ და უთხარეთ რო აქ არ ვიცი და გოგოს ის არის რა თემა რო აი მე ვარ ეგეთი და თუ გინდა აი ნუ რას გითხარით წავალ და პაუზა და კაროჩი რა. Rat git harit. Ako koi gami alo da prosta mi qoba imas rats mitken mogiqebet ra. Ase chemo siharuleba imedi makro tken gaiget rats git harit da rats gadmogetsit upro storet kho rats gitkhra chven da rom makhalma zalebma me var ubralot gadmomtsemi gadmomtsemi kho kho storet kho aparate romets tken gelaparaket makhali zalebi ჩემ მშობლებთან გადმოგცავენ თქვენ ინფორმაციას. მე რა თქმა უნდა, როგორც ყოველთვის, ჩემო სიხარულებო, მინდა გისურვოთ სიყვარულს ყოველთვის, აი მართლა გაგებას და კარგად ყოფნას და ყოველთვის თქვენ თავს დაუსვით შეკითხვა, რისთვის მომეცა ეს სიტუაცია, რისთვის და მე მე პასუხსაც. გაგოცეთ ბევრი, მიყვარხართ ძალიან, დიდი მადლობა, რომ ისე და ისე ჩემთან ხართ.